დრო გავიდა და გაზაფხულიც დადგა. ერთ ღამეს ქეთოს მშვიდად ეძინა და დილით ცოტა უკეთეს ხასიათზე იყო. ძალიან ლამაზი დილა გათენდა, მზე ანათებდა, ბაღში ვარდები ყვაოდა, ბულბული გალობდა. ასეთმა ბუნებამ და ამინდმა ქეთო ცოტა გააღიმა. დედამ დაინახა, რომ ქეთო უფრო მშვიდად იყო და ჩუმად იავნანა წაიღიყინა. ქეთომ თავი ზემოთ ასწია, თითქოს რაღაც გაახსენდა. მოულოდნელად ქეთო წამოდგა, მივარდა დედას, ჩაეხუტა და უთხრა: დედა! ორივემ სიხარულით ტირილი დაიწყეს. შემდეგ ქეთო მამასთან მივიდა, მოეხვია და მამა დაუძახა. ქეთომ ჩაიცვა თავისი ქართული ტანისამოსი, სარკესთან დადგა დედასთან ერთად და მიხვდა, რომ დედას ძალიან ჰგავდა. მალე ქეთომ ბავშვობის ადგილების გახსენება დაიწყო. ბაღი. წყარო. ტყე. დედა ეხმარებოდა ქართულად ლაპარაკის სწავლაში. მთელი სოფელი გახარებული იყო, ყველას უხაროდა ქეთოს დაბრუნება. ქეთო სთხოვდა დედას, რომ ისევ ემღერა და ემღერა. ქეთო ტკბებოდა დედის სიმღერით და თვითონაც იწყებდა ქართულად გალობას.